პირდაპირ ეთერშია ქრონიკა 5 საათზე. ქეთი ქაშაკაშვილთან ერთად. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეთერშია ქრონიკა. პარლამენტი უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატების მოსმენას მომავალ კვირას დაიწყებს. სამუშაო ჯგუფმა კანდიდატების დოკუმენტაცია უკვე შეისწავლა. ოპოზიცია კი პროცესის არა ლეგიტიმურობაზე საუბრობს და ამ დრომდე ფიქრობს, მიიღოს თუ არა მონაწილეობა გასაუბრების პროცესში. მიუხედავად იმისა, რომ მათ პროცესში ჩართულობისკენ დიპლომატებმაც მოუწოდეს. ქეთევან გრიგორაშვილია პირდაპირ ეთერში თემის დეტალებით. ქეთი, ოპოზიციის ნაწილის გადაწყვეტილება იმ საკითხზე, გაითვალისწინებენ თუ არა დიპლომატების მოწოდებას, რომ კანდიდატების გასაუბრებაში ჩაერთონ, ჯერ უცნობია. გიორგი ვაშაძისგან მოვისმინეთ, რომ კონსულტაციები გაიმართება ლელოსთანაც, თუმცა ამ განცხადებების გათვალისწინებით, რომელსაც ლელოს წევრი ანანაცლუშვილი აკეთებს, ძნელად წარმოსადგენია ამ პარტიის ჩართულობა თუნდაც იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე მიმდინარე გასაუბრებებისას. საკმაოდ დიდი გამოხმაურება მოჰყვა მართულ გუნდსა და ექსპერტთა ნაწილში ანანაცლუშვილის ამ სიტყვებს, ციტირებას მოახდენ, ქირურგიული ჩარევას და მოსამართლის უდიდესი ნაწილის სახლში გაშვების გარეშე არანაირი ნომინალური რეფორმა არ იქნება დამაკმაყოფილებელი. ნაცლუშვილის ამ განცხადების შემდეგ შეიძლება ითქვას, რომ დღეს კიდევ ერთხელ დაემუქრა ის დამოუკიდებელ ინსტიტუციას. მუქარის შესრულება კი ხელისუფლების ცვლილებასთან ერთად დაანონსა. ლელოს წევრის ეს განცხადებები უკიდურესად საშიშად მიაჩნიათ მართულ გუნდში, სადაც საერთაშორისო პარტნიორებს მოუწოდებენ, რომ შესაბამისი რეაგირება ჰქონდეთ. სამართლოს საბოლოო გათავისუფლებას და სამართლიან რელსებზე შეყენებას დასჭირდება ხელისუფლების ცვლილება. მანამდე 19 აპრილის შეთანხმება ემსახურებოდა იმას, რომ მეტასტაზები კიდევ უფრო ღრმად აღწესულიყო და ოცნება ამ პროცესს ბლოკავს. ეს არის არამხოლოდ არადემოკრატიული განცხადება, არამედ პირდაპირ მუქარა და ჩარევის მთელობა კონსტიტუციის განსაზღვრულ დამოუკიდებელ შტოზე, სასამართლოზე, რომ იმ პირობით თუ ისინი მოვლენ ხელისუფლებაში, ისინი დაშლიან და სახლში გაუშვებენ მოსამართლეებს. ეს არის უკიდურესად მიუღებელი განცხადება. შესაბამისად, ჩვენ მოუწოდებთ ყველას შეაფასონ სწორად ეს განცხადებები, მათ შორის საერთაშორისო პარტნიორებს. როგორც იცით, სამშაბათს უკვე დაიწყება სწორედ იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე მოსამართლეთა კანდიდატების მოსმენა. გუშინ კი, როგორც გახდა ცნობილი, დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებმა მოუწოდეს ოპოზიციის წევრებს, რომ არ გამოიყენონ, ასე ვთქვათ, ბოიკოტის რეჟიმი და ჩაერთონ ამ გასაუბრებაში. თუმცა ნახოთ, დღევანდელ და ხვალინდელი დღის შემდეგ უკვე გახდება ცნობილი, რა გადაწყვეტილებას მიიღებს ოპოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით. პირდაპირ ეთერში ქეთევან გრიგორაშვილი საუბრობდა. ორშაბათიდან საქართველოში მასობრივი ვაქცინაცია იწყება. 150 დაწესებულება და 300-მდე სამედიცინო ბრიგადა უკვე შესაბამისად აღჭურვილი და გადამზადებულია. ვაქცინაციის პროცესში დამატებით რამდენიმე სამედიცინო ცენტრი ჩაერთო, კლინიკებს ახალი კაბინეტები დაემატათ. ქვეყანაში ორშაბათიდან მასობრივი ვაქცინაცია ჩინური წარმოების სინოფარმით განახლდება. ორშაბათიდან ამ პროცესს რესპუბლიკური საავადმყოფო ხდება 26 ამცრელი კაბინეტით, რომელიც იმუშავებს კვირაში 7 დღე 12 საათიანი რეჟიმით. მოახერხეთ როგორც ინფრასტრუქტურულად პროცესისთვის მომზადება, ასევე გადავხედეთ სტანდარტულ ოპერაციულ პროცედურებს, განვაახლეთ ასევე მოხდა ბრიგადების გადამზადება. ორშაბათიდან ჩვენს სივრცეში გაჩნდებიან ეგრეთ წოდებული ვაქცინაციის ოფიცრები. ეს ოფიცრები მიეხმარებიან ადამიანებს, რომ მარტივად მოახდინონ რეგისტრაცია. ვერთვებით მასიური ვაქცინაციით. ამ წუთში ჩვენ გვაქვს 7 ვაქცინაციის კაბინეტი, თუმცა ამ დღეებში ვამატებთ კიდე 13 ვაქცინაციის კაბინეტს. ანუ სულ ჯამში 20 კაბინეტით მოხდება მომსახურეობა მასიურად. საქართველოში მარაგი არის საკმარისი, როგორც გაჟღერდა დაავადებათა კონტროლის მიერ. ველოდებით ამ წუთში სინოვაკის, სინოფარმის შემოსვლას და ასევე ცოტა მოგვიანებით AstraZeneca-ს და Pfizer-ის ვაქცინების შემოსვლასაც. დღეის მდგომარეობით ოპერირებს 13 სამედიცინო დაწესებულება 24 ამცრელი ბრიგადით, მაგრამ ორშაბათიდან ჩვენ გეგმავთ როგორც ახალი სამედიცინო დაწესებულებების ჩართვას და მათი რიცხვი არის 11, დაემატება ასევე 28 ამცრელი ბრიგადა, ანუ ჯამში 52 ამცრელი ბრიგადით იქნება აჭარის რეგიონი წარმოდგენილი. საზღვაო ჰოსპიტალი უკვე 2 თვე არის ჩართული ვაქცინაციის პროცესში და ორშაბათიდან უკვე ვამატებთ მეოთხე კაბინეტს, ანუ სრულად 4 კაბინეტით გვექნება დატვირთვა და 7 დღის განმავლობაში განახორციელებთ, ესე რომ ვთქვათ, ვაქცინაციის
процесс. დღის ნებისმიერ პერიოდში აქტიურად მოგმართავენ ბენეფიციარები და იმედი გვაქვს, რომ უფრო აქტიურად მოგმართავენ, რადგან აუცილებელია ვაქცინაცია, რომ დავამარცხოთ ეს პანდემია. ზუგდიდის რეფერალური ჰოსპიტალი მზად არის მასობრივი ვაქცინაციისთვის. მომართვიანობა ხალხის მხრიდან არის ძალიან მაღალი და ნაკადებს თითქმის უკვე ვეღარ ვუნკლავდებით. 5 ივლისიდან ჩვენ შემოდის სინოფარმის და სინოვაკის ახალი დოზები და ჩვენ მზად ვარ ჩავერთოთ იმუნიზაციის პროცესში. Sinopharmisa da Sinovacis milioni doza ukve kveqanashia kontrakti gaformebulia Pfizer-tanats da vaktsinis milioni dozis moçodeba etapobrivad ivlisidan daiqeba. Premier-ministris gantsxadebit es aris zarmatebuli molaparakebebis shedegi. Irakli Gharibashvili pirada desaubra Pfizer-is prezidents. Amerikis sheertebuli shtatebis mtavrobisa da ushuaot prezidentis gadaqvetilebit ki sakartvelos Pfizer-is vaktsinis ramdenime 100000 doza sachukrad gadaetseba. Миллионы შემოვიდა, დამატებით მილიონს კიდევ ველოდებით და ალბათ ერთ თვეში შემოვა კიდევ დამატებით და უახლოეს რამდენიმე კვირაში 9.5 მილიონი დოზა სინოფარმ და 9.5 მილიონი სინოვაკის, ამ ჯამში 2 მილიონი გვაქვს უკვე ასე ვთქვათ შეგვეთილი. ამას გარდა მე გეტყვით, რომ Pfizer-თან ჩვენი წარმატებული მოლაპარაკებების შედეგად ასევე მივახციეთ შეთანხმებას, კონტრაქტი არის გაფორმებული, ფული გადახდილი გვაქვს მილიონი დოზის თაობაზე. Pfizer-იც ასევე ეტაპობრივად დაიწყებს უკვე ივლისიდან მოწოდებას, აღნიშნული მილიონ დოზის მოწოდებას და ჯამში ჩვენ ველოდებით, რომ წლის ბოლომდე დაახლოებით 4 მილიონამდე დოზას მივიღებთ. რაც რა თქმა უნდა გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჩვენს მიერ განსაზღვრული სამიზნე, ანუ ზრდასრული მოსახლეობის 60% იყოს სრულად დაცული წლის ბოლომდე. Ვაქცინაციაზე რეგისტრაციის პორტალზე მასირებული კიბერშეტევის ფაქტზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება დაიწყო. გამოძიება 295 და 296 მუხლებით დაიწყო, რაც კომპიუტერული მონაცემების ან და კომპიუტერული სისტემის უკანონოდ გამოყენებას გულისხმობს. რეგისტრაციის პორტალზე მასირებული კიბერშეტევის შესახებ განცხადება ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემ გააკეთა. რეგისტრაცია დაიწყება უახლოეს პერიოდში, როგორც პორტალის საშუალებით, ასევე ვაქცინაციის პროცესში ჩართული დაწესებულებების კოლცენტრების საშუალებით, ასევე რეგისტრაციასთან დაკავშირებული საკითხების დაზუსტებაში და გადაწყვეტაში მოქალაქეებს დაეხმარებათ ცხელი ხაზი 1522-ის სახით, ასევე გაეშვება 154-ის კიდევ დამატებითი სერვისი იმისთვის, რომ სატელეფონო კონსულტაციების და სატელეფონო გზით ჩაწერის შესაძლებლობა მოქალაქეს უფრო აქტიური ჰქონდეს. ჯანდაცვის სამინისტროს ვაქცინაციის პორტალზე დაგეგმილი იყო რეგისტრაციის დაწყება დღეს, დღის პირველი ნახევრიდან, თუმცა ჩვენთვის გახდა ცნობილი, რომ მიმდინარეობს საიტზე მასირებული კიბერშეტევა, რამაც შეაფერხა ბუნებრივია პორტალის მუშაობა. შესაფერისი უწყებები ჩართულები არიან პროცესში, მიმდინარეობს ტექნიკური სპეციალისტების მიერ პრობლემის შეფასება, ასევე მუშაობა იმაზე, რომ უახლოესი რამდენიმე საათის განმავლობაში ეს ხარვეზი აღმოიფხვრას. 24 საათში საქართველოში კორონავირუსის 1026 ახალი შემთხვევა გამოვლინდა, გამოჯამრთელდა 381 ადამიანი და გარდაიცვალა 12 პაციენტი, რაც შეეხება ვაქცინაციის პროცესს. ამ დროისთვის სულ 267,727 ადამიანია აცრილი. სოფლიოში კი კორონავირუსით ინფიცირებულთა საერთო რაოდენობა 184 მილიონს მიუახლოვდა. პანდემიის დაწყებიდან დღემდე COVID-19-მა 4 მილიონამდე ადამიანი იმსხვერპლა, 168 მილიონზე მეტი პაციენტი გამოჯანმრთელდა. ინფიცირების ყველაზე მეტი 34 მილიონ 500 000 შემთხვევა შეერთებულ შტატებშია დადასტურებული. მეორე ადგილზე 30 მილიონზე მეტი ინფიცირებულით ინდოეთია, შემდეგ კი ბრაზილია, საფრანგეთი და რუსეთი. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით კორონავირუსის გავრცელებამ ევროპაში გასულ ერთ კვირაში 10% მოიმატა. კორონავირუსის ეგრეთ წოდებული ინდური შტამი მუტირებას განაგრძობს და ის საშიშია. ეს განცხადება ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის გენერალურმა დირექტორმა გააკეთა. მისივე თქმით, ეპიდვითარება მუდმივ შეფასებასა და საზოგადოების ჯანდაცვის სისტემის რეაგირების ფრთხილ კორექტირებას მოითხოვს. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის გენერალურმა დირექტორმა ასევე განაცხადა, რომ ეგრეთ წოდებული დელტა შტამი სულ მცირე 98 ქვეყანაში გამოვლინდა და სწრაფად ვრცელდება. ვირუსის დამარცხების უმთავრეს საშუალებად რეგულაციების დაცვა და ვაქცინაცია მიიჩნევა. ჯანმოში აცხადებენ, რომ სექტემბრის ბოლოსთვის მსოფლიოს ყველა ქვეყანაში მოსახლეობის სულ მცირე 10% ვაქცინირებული უნდა იყოს.
მოუწოდებთ ლიდერებს სექტემბრის ბოლოსთვის მსოფლიოს ყველა ქვეყანაში მოსახლეობის სულ მცირე 10% აცრან. ეს დაიცავს ჟანდაცვის მუშაკებსა და რისკის ქვეშ მყოფ პირებს. ეფექტიანად დაასრულებს პანდემიის ამ მწვავე ეტაპს და უამრავ სიცოცხლეს გადაარჩენს. მომავალ წელს ამ დროისთვის კი ყველა ქვეყანაში მოსახლეობის 70% ვაქცინირებული უნდა იყოს. ინდური ბიოტექნოლოგიური კომპანია ბარათ ბიოტექის ვაქცინა კოვაქსინზე ჩატარებულმა მესამე ფაზის კვლევებმა აჩვენა, რომ ვაქცინა მძიმე სიმპტომური დაავადების წინააღმდეგ 93.4% ეფექტიანია. ცნობას ფარმაცევტული კომპანია ავრცელებს და იუწყება, რომ კვლევების მონაცემების თანახმად ვაქცინა ადამიანებს დელტა ვარიანტისგან 75.2% იცავს. ინდური ბარათ ბიოტექის შეაცხადებენ, რომ ვაქცინის დამტკიცების შემთხვევაში კომპანია თვეში 23 მილიონი დოზის წარმოებას შეძლებს. შესაბამისი მოთხოვნით კი კომპანია შეერთებული შტატების შესაბამის უწყებებს უახლოეს მომავალში მიმართავს. ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენელთა პალატის აპროპრიაციის კომიტეტმა 2022 ფისკალური წლისთვის სახელმწიფო საგარეო ოპერაციებისა და მასთან დაკავშირებული პროგრამების შესახებ კანონ პროექტი დაამტკიცა, რომელშიც მნიშვნელოვანი ჩანაწერია საქართველოს რეგიონების დეოკუპაციისა და არაღიარების თვალსაზრისით, ისევე როგორც შენარჩუნებულია ჩვენი ქვეყნისთვის განკუთვნილი საბიუჯეტო ასიგნებების უმაღლესი ნიშნული. კანონ პროექტის ვერსიის თანახმად, კანონით გამოყოფილი დაფინანსებით ვერ ისარგებლებს ვერცერთი ქვეყნის ცენტრალური მთავრობა, თუ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი დაადგენს და ასიგნებების კომიტეტს წარუდგენს ანგარიშს იმის თაობაზე, რომ აღნიშნულმა ქვეყანამ აღიარა რუსეთის მიერ ოკუპირებული აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის დამოუკიდებლობა, ან მათთან დაამყარა დიპლომატიური ურთიერთობები. 2022 წლის კანონ პროექტის თანახმად საქართველოსთვის განკუთვნილი თანხა ჯამურად უნდა შეადგენდეს არანაკლებ $112,025,000. ევროკავშირის კომისარი სამეზობლო პოლიტიკისა და გაფართოების საკითხებში ოლივერ ვარჰეი 6-9 ივლისს საქართველოს, აზერბაიჯანს და სომხეთს ეწვევა. ინფორმაციას ევროკავშირის საგარეო ქმედებათა სამსახური ავრცელებს. პუბლიკაციაში ნათქვამია, რომ საქართველოში კომისარი ვარჰეი პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილს, საგარეო საქმეთა მინისტრს დავით ზალკალიანს და პარლამენტის თავმჯდომარეს კახა კუჭავას, ასევე პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებს და კათოლიკოს პატრიარქს ილია მეორეს შეხვდება. პოლიტიკურ ხელმძღვანელებთან, ბიზნესისა და სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებთან შეხვედრების დროს კომისარი ვარჰეი წარადგენს რეგიონის ეკონომიკურ და საინვესტიციო გეგმას და მის ინიციატივებს თითოეული ქვეყნისთვის და განიხილავს ორმხრივი ურთიერთობების საკვანძო საკითხებს თითოეულ ქვეყანასთან. კომისარი დაადასტურებს ევროკავშირის მხრიდან და პარტნიორი ქვეყნების მიმართ სოლიდარობას COVID-19 პანდემიის წინააღმდეგ ბრძოლაში აღნიშნულია ინფორმაციაში. აღსანიშნავია, რომ ეს იქნება ოლივერ ვარჰეის პირველი მისია სამხრეთ კავკასიის რეგიონის ქვეყნებში. საქართველოში იმის კარგი მაგალითია, თუ რა შეუძლია გააკეთოს ევროკავშირს მშვიდობისთვის და დემოკრატიისა და რეფორმებისთვის. ამის შესახებ საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების პოლიტიკის საკითხებში ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენლის ჯოზეფ ბორელის სტატიაშია ნათქვამი. სტატიაში სათაურით, რატომ გვჭირდება ევროკავშირის მეტი ჩართულობა სამხრეთ კავკასიაში, ბორელი აღნიშნავს, რომ სამხრეთ კავკასიაში ვიზიტისას ევროკავშირის სამი წევრი სახელმწიფო საგარეო საქმეთა მინისტრებმა მკაფიო მესიჯი გაახმოვანეს, რომ აღმოსავლეთ პარტნიორობა არის და დარჩება ინკლუზიური თანამშრომლობის ფორმატად, ხოლო საქართველოს შემთხვევაში ხაზგასმით აღნიშნეს, რომ აფასებენ საქართველოს როგორც ასოცირებული ქვეყნის მაღალი დონის მისწრაფებებს. ჩვენი ჩართულობა საქართველოში იმის კარგი მაგალითია, თუ რა შეუძლია გააკეთოს ევროკავშირს მშვიდობისთვის, დემოკრატიისა და რეფორმებისთვის. ევროკავშირი 2008 წლის ცეცხლის შეწყვეტის შესახებ შეთანხმების მიღების შუამავალი იყო და სათავეში უდგას კონფლიქტის გადაჭრის ძალისხმევას, რომელსაც სამხრეთ კავკასიაში ევროკავშირის სპეციალური წარმომადგენელი უძღვება. ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია საქართველოს უსაფრთხოების ყველაზე მნიშვნელოვანი კონტრიბუტორია. საერთო ჯამში საქართველოში თავისი საქმიანობის მეშვეობით ევროკავშირს დიდი წვლილი აქვს ნდობის გამტკიცების საქმეში. ევროკავშირის რეგიონთან დაკავშირებით ხედვა აქვს და რეფორმების კუთხით სანდო პარტნიორია. ჩვენ მზად ვართ ხელი შეუწყოთ ნდობის აღდგენასა და კონფლიქტების ტრანსფორმაციას პარტნიორებთან ერთად, როგორიცაა ეუთო და გაერო. ჩვენ გსურს მხარი დავუჭიროთ შიშისა და სიძულვილისგან თავისუფალი გარემოს შექმნის ძალისხმევას. ჩვენ მზად ვართ ხელი შეუწყოთ არამხოლოდ გზებისა და ხიდების აღდგენას, არამედ შერიგებასა და მშვიდობიან თანაცხოვრებას. ტყიბულში მინდელის სახელობის შახტის ტრანსპორტის და ზედაპირული კომპლექსის უბნებზე დასაქმებული მეშახტეები გაიფიცნენ. ისინი შახტის შენობასთან დილით შეიკრიბნენ და ხელფასების გაზრდა მოითხოვეს. ამ დროისთვის აქცია დასრულებულია, თუმცა გაფიცულები ამბობენ, რომ საკონსულტაციო საბჭოს გადაწყვეტილებას ელოდებიან. მოთხოვნის შეუსრულებლობის შემთხვევაში ხვალ დილიდან კი ისევ აქციის გამართვას გეგმავენ. როგორც კომპანიას საქნახშირში აცხადებენ, საკონსულტაციო საბჭო შეიკრიბება და მეშახტეების მოთხოვნას განიხილავენ, რის შემდეგაც კომპანიის პოზიცია გახდება ცნობილი. ამ დროისთვის
ნახშირის მინდელის სახელობის შახტაში 500-მდე მუშაა გაფიცური და ნახშირის მოპოვების პროცესი შეჩერებულია. ჩვენი მოთხოვნა არის ხელფასების მომატება, ვინაიდან ძიმერ პირობებში მუშაობ, გვაქვს ძალიან დაბალი ხელფასები. მიმდინარეობდა მოლაპარაკება ადმინისტრაციასთან 4 თვის განმავლობაში ხელფასების მომატებაზე, მაგრამ უშედეგოდ და მივედით იმ ზომამდე, რომ ვართ დღესდღეობით გაფიცულები. მთელი შახტა შემოგვიერთა უკვე ჩვენ მოძრაობის უბანს. ვაშლოვანის დაცულ ტერიტორიაზე ხანძარია, როგორც საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურში აცხადებენ, შემთხვევის ადგილზე უკვე იმყოფებიან მეხანძრე მაშველები, რომლების ტერიტორიაზე ცეცხლის ქრობის პროცესში აქტიურად მონაწილეობენ. ხანძარ საწინააღმდეგო პროცესში ჩაერთვება სასაზღვრო პოლიციის ორი ვერტმფრენიც. ახლა კი სტუმარი უნდა შემოგვერთდეს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე ნინო თანდილაშვილი. მოგესალმებით, ქაბოტო ნინო, მადლობა რომ პასუხობთ ჩვენს შეკითხვებს. ქაბოტო ნინო, რამდენიმე დღის წინ ჩვენ ნახეთ და მოვისმინეთ პრეზენტაცია და სწორედ აქედან გამომდინარე მინდა გკითხოთ, მომდევნო 10 წლის განმავლობაში გეგმავთ რომ ქვეყნის 17% დაფაროს დაცულმა ტერიტორიებმა. უფრო მეტი რომ გითხრათ თქვენი გეგმების შესახებ და საინტერესოა გაჩნდება ახალი დაცული ტერიტორიები თუ არსებული გაფართოვდება. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობას გიხდით საეთერო დროისთვის. დიახ, ჩვენ წარვადგინეთ ჩვენი სამომავლო გეგმები და უახლოეს პერიოდში გარემოს დაცვისა სოფლის მეურნეობის სამინისტროსთვის ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება არის სწორედ დაცული ტერიტორიების გაფართოება. თქვენ იცით, რომ დღეს დაცული ტერიტორიები ფარავს ჩვენი ქვეყნის დაახლოებით 12%. ჩვენი მიზანია, რომ 1 მილიონ ჰექტრამდე გაიზარდოს დაცული ტერიტორიების ფართობი და რა თქმა უნდა ამისთვის შეიქმნება საქართველოში სხვადასხვა რეგიონში ახალი დაცული ტერიტორიები. უმეტესად, რა თქმა უნდა, ჩვენ გეგმავთ სამეგრელოში, სვანეთში, რაჭაში და გურიაში ახალი დაცული ტერიტორიების შექმნას და სწორედ ამ ყოლაფრის მიზანი გახლავთ ის, რომ საქართველო გახდეს უფრო მეტად მიზიდულობის ცენტრი თავის გამორჩეული და უნიკალური ბიომრავალფეროვნებით და დაცული ტერიტორიების სტატუსი პირველ რიგში გულისხმობს მის დაცვას, იქ არსებული უნიკალური ეკოსისტემების და ბიომრავალფეროვნების ბუნების დაცვას, თუმცა ამავდროულად მნიშვნელოვანია, რომ დაცულ ტერიტორიებზე კონკრეტული ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებით დიდია სარგებელი რეგიონებში მცხოვრები მოსახლეობისთვის, რომელიც ვიზიტორებს, ტურისტებს უწევენ გარკვეულ სერვისებს და ეს დამატებითი შემოსავლის წყარო შეიძლება გახდეს მოსახლეობისთვის. ამიტომ ამ მიმართულებით ჩვენ გეგმავთ, რომ დაახლოებით 3ჯერ გავზარდოთ ინვესტიციების რაოდენობა დაცულ ტერიტორიებზე, იმისთვის რომ შეიქმნას ის საბაზისო ინფრასტრუქტურა, რომელიც საჭიროა ეკოტურისტული სერვისების გაწევისთვის და დაახლოებით 500 მილიონი ლარის ინვესტიციის განხორციელება მოხდეს დაცულ ტერიტორიებზე მომდევნო წლების განმავლობაში და ამავდროულად ამ ყველაფერმა პირდაპირ პროპორციულად დადებითად იმოქმედოს რეგიონებში და სოფლებში მცხოვრები მოსახლეობის კეთილდღეობაზე და თქვენ იცით, რომ საკმაოდ დიდი არის ადგილობრივი მოსახლეობის ჩართულობა დაცული ტერიტორიებზე ცალკეული სერვისების გაწევის კუთხით და მე ასევე ვისარგებლებ შემთხვევით და თქვენს ტელევიზიას გადავხდი მადლობას დაცული ტერიტორიების პოპულარიზაციის მიმართულებით, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც ჩვენ საუბრობთ ცნობადობის გაზრდაზე და ეს თავისთავად აუცილებელია იმისთვის, რომ გაიზარდოს ვიზიტორთა რაოდენობა ჩვენს დაცულ ტერიტორიებზე და ამან ყველაფერმა დადებითად იმოქმედოს სოფლის მცხოვრები მოსახლეობის კეთილდღეობაზე და დამატებით სარგებელზე. ქაბოტო ნინო, პრეზენტაციაზე ასევე ითქვა ისიც, რომ მუშაობთ რომ კოლხეთისა და მტირალას ეროვნულ პარკებსა და კინტრიშისა და ქობულეთის დაცულ ტერიტორიებს იუნესკოს მსოფლიო ბუნებრივი მემკვიდრეობის სტატუსი მიენიჭოს. როდის ველოდებით კონკრეტულ შედეგს და რა პრობლემებს აწყდებით ამ მუშაობის პროცესში? დიახ, ეს არის უნიკალური შემთხვევა, როდესაც საქართველომ საკუთარი დაცული ტერიტორიები წარადგინა იუნესკოში, როგორც ბუნებრივი მემკვიდრეობის ერთ-ერთი გამორჩეული ტერიტორიები და ჩვენ გვაქვს ძალიან პოზიტიური სიგნალები იუნესკოდან მიმდინარე წელს ივლისის თვეში დაახლოებით 20 რიცხვისთვის ჩვენ ველოდებით იუნესკოსგან საბოლოო გადაწყვეტილებას იმისთვის, რომ კოლხური ჭარბტენიანი ტერიტორიები აღიარებული იქნას საერთაშორისო დონეზე, როგორც გამორჩეული დაცული ტერიტორიები თავისი ბუნებრივი სიმდიდრით და ბიომრავალფეროვნების სიმდიდრით. ეს ნიშნავს იმას, რომ
რომ ჩვენ გავწიეთ ძალიან დიდი სამუშაო UNESCO-ს ექსპერტებთან ერთად იმისთვის, რომ ქვეყანას მოემზადებინა განაცხადი და ეს დაცული ტერიტორიები და საქართველო მთლიანად მოხდება მსოფლიო რუკაზე, UNESCO-ს მსოფლიო რუკაზე და გარდა მატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებისა, რომელიც ჩვენ გვაქვს UNESCO-ს მიერ უკვე აღიარებული, ჩვენ გვექნება ბუნებრივი მემკვიდრეობის ძეგლი, რომელიც აღიარებული იქნება UNESCO-სგან და ეს აქცევს ამ ტერიტორიებს ვიზიტულობის ცენტრად და საქართველოს გააჩენს მსოფლიო ბუნებრივი მემკვიდრეობის რუკაზე, რაც კიდევ ერთხელ ხელს შეუწყობს ჩვენს ქვეყანაში ტურიზმის სექტორის გაძლიერებას და დაცულ ტერიტორიებზე ვიზიტორთა რაოდენობის ზრდას და ეს იქნება მსოფლიო აღიარება და აქვე ვიტყვი რომ გვაქვს გავიმეორებ რომ გვაქვს ძალიან პოზიტიური სიგნალები UNESCO-სგან რომ ნამდვილად ეს პოზიტიური გადაწყვეტილება საქართველოს სასარგებლოდ იქნება მიღებული და ეს იქნება ნამდვილად ისტორიული შემთხვევა ჩვენი ქვეყნისთვის და მსოფლიო აღიარება საქართველოს ბუნების და ბიომრავალფეროვნების. კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თემა, ეს არის კლიმატის ცვლილება. 2030 წლისთვის 35%-მდე უნდა შეამციროთ სათბური აირების ემისია. თუმცა 2030 წლამდე არის 2024 წელი, როცა საქართველო გეგმავს გააკეთოს განაცხადი ევროკავშირის წევრობაზე და ვიცით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია კლიმატის ცვლილების შერბილების საკითხი. რის მოსწრებას მოახერხებთ 2024 წლისთვის? დიახ, კლიმატის ცვლილების საკითხები არამხოლოდ საქართველოსთვის, არამედ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. თქვენ მოგეხსენებათ, რომ საქართველოს შეუერთდა პარიზის შეთანხმებას და სწორედ ასოცირების დღის წესრიგის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხია, რომ ჩვენ შევასრულოთ პარიზის შეთანხმებით ნაკისრი ვალდებულებები. ამ მიზნით საქართველოს მთავრობამ უკვე მიიღო სტრატეგიული დოკუმენტი მიმდინარე წელს, აპრილის თვეში, ჩვენ დავამტკიცეთ ეროვნული სტრატეგიული დოკუმენტი, რომელიც განსაზღვრავს იმ ამბიციას, რაც ჩვენს ქვეყანას აქვს სათბური გაზების გაფქოვების შემცირების მიმართულებით. ეს არის 35% სათბური აირების შემცირება 1990 წლის მაჩვენებელთან შედარებით. ეს ჩვენი პარტნიორების მხრიდან ჩაითვალა როგორც ძალიან ამბიციური განაცხადი საქართველოსგან და სწორედ 2030 წლამდე ჩვენ ამ სამიზნე მაჩვენებელს უნდა მივახციოთ და ეს არის ასევე წინგადადგმული ნაბიჯი იმისთვის, რომ სწორედ 2024 წლისთვის საქართველოს განაცხადი გააკეთოს ევროკავშირის წევრობაზე, რადგან სწორედ ასოცირების შეთანხმების ერთ-ერთი ვალდებულება არის ეს მნიშვნელოვანი სტრატეგიული სამიზნე მაჩვენებლების განსაზღვრა, რაც ჩვენ უკვე გავაკეთეთ და შევასრულეთ ასოცირების შეთანხმებით გათვალისწინებული ეს მოთხოვნა. აქ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გვაქვს მნიშვნელოვანი მხარდაჭერა ჩვენი პარტნიორებისგან, რაც გულისხმობს იმას, რომ ჩვენ მომდევნო წლებში ძალიან აქტიურად უნდა ვიმუშაოთ იმისთვის, რომ მოხდეს სატრანსპორტო სისტემის განახლება, იმისთვის, რომ ტრანსპორტის სექტორიდან მოხდეს სათბური აირების შემცირება და ეს შეეხოს არამხოლოდ დედაქალაქს, არამედ ჩვენი ქვეყნის მსხვილ ქალაქებსაც, სადაც მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი პარტნიორების მხარდაჭერით განმოვითაროთ თანამედროვე საჯარო ტრანსპორტი. ასევე მნიშვნელოვნად ვიმუშავებთ ჩვენ ნარჩენების გადამუშავებაზე და ნარჩენების თანამედროვე სტანდარტებით შეგროვებაზე, იმიტომ რომ ნარჩენების სექტორიდან გაფქოვები ასევე შემცირდეს და მნიშვნელოვანია, რომ ქვეყანამ წარმატებით განახორციელოს სატყეო სექტორის რეფორმა, რადგან ჩვენი ქვეყნის 40% დაფარულია ტყით და სწორედ ამ ტყეებს აქვთ ამ მავნე აირების თანდგმის შესაძლებლობა, რაც დაახლოებით გაფქოვების საერთო წილის მესამედს შეადგენს. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ტყეებს მოუფრთხილდეთ და ამ მიმართულებით ჩვენი პარტნიორებისგან არის ასევე მნიშვნელოვანი მხარდაჭერა. გასაგებია, გამკაცრდება ტრანსპორტიდან გაფრქვევის სტანდარტები და გაუმჯობესდება საწვავის ხარისხი. ეს არის თქვენი კიდევ ერთი გეგმა. რამდენად საფრთხის შემცველია დღეს ტრანსპორტის გამონაბოლქვი და რა სტანდარტების არის საწვავი, რაც დღეს არის ბაზარზე? რამდენად მკაცრად კონტროლდება ხარისხი? დიახ, ჩვენთვის უახლოეს წლებში ერთ-ერთი პრიორიტეტი იქნება საწვავის ხარისხის მუდმივი და ძალიან ინტენსიური კონტროლი. ამ მიმართულებით ჩვენ იცით, რომ დავიწყეთ 2016 წლიდან საწვავის ხარისხის კონტროლი. ამ დრომდე საწვავის ხარისხის კონტროლი საერთოდ არ ხდებოდა საქართველოში და სწორედ სამინისტროს ზედამხედველობის სამსახურმა დაიწყო აქტიური შემოწმება ბენზინგასამართ სადგურებზე საწვავის ხარისხის. თუმცა ჩვენ ვაცნობიერებთ, რომ ეს საკმარისი არ არის და უნდა გაიზარდოს შემოწმება
დაწყებების რაოდენობა. ამ მიმართულებით ჩვენ გავაძლიერებთ ლაბორატორიულ სიმძლავრეებს ჩვენსავე სამინისტროში იმისთვის, რომ ფაქტობრივად ყოველწლიურად დავფაროთ საქართველოს მთელ ტერიტორიაზე 80-90% ავტოგასამართის სადგურებისა და ეს ყველაფერი მიმართულია იმისკენ, რომ მუდმივი კონტროლი ხდებოდეს საწვავის ხარისხის, რადგანაც საწვავის ხარისხს აქვს დიდი მნიშვნელობა, როდესაც ჩვენ საუბრობთ სატრანსპორტო სექტორიდან გაფქვევაზე და ჰაერის დაბინძურებაზე, და ეს იქნება ჩვენი უახლოესი მომდევნო ორი წლის მნიშვნელოვანი პრიორიტეტი. მეორე საკითხი, რა თქმა უნდა, არის თვითონ სატრანსპორტო საშუალებებიდან გამონაბოლ ქვის შემცირება, და ამ მიმართულებით სამინისტროს დაგეგმილი აქვს სატრანსპორტო საშუალებებისთვის გამონაბოლ ქვის სტანდარტების დაწესება, რომელიც უკვე შემუშავებულია და ძალიან ინტენსიური განხილვა მოხდება თავისთავად კერძო სექტორთან, იმისთვის, რომ ჩვენ შევამციროთ მოძველებული ავტოსატრანსპორტო საშუალებების იმპორტი საქართველოში, რაც თავის მხრივ იცით, რომ ხელს უწყობს ჰაერის დაბინძურებას, და ჩვენი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება იქნება ასევე უმსხვილესი ქალაქებისთვის ჰაერის ხარისხის გაუმჯობესების გეგმების შემუშავება კომპლექსური მიდგომების საშუალებით, როგორც ჩვენც გავაკეთეთ ქალაქ რუსთავისათვის, და მოგეხსენებათ, რომ ქალაქ რუსთავში მომდევნო ორ წელიწადში 63 მილიონი ლარი დაიხარჯება იმისთვის, რომ ჰაერის ხარისხი ეტაპობრივად გაუმჯობესდეს. მსგავსი მიდგომები იქნება საქართველოს უმსხვილესი 10 ქალაქისთვის, რომ გავზარდოთ სარეკრეაციო სივრცე და კონკრეტულად მოხდეს საბიუჯეტო სახსრების იმგვარად დაგეგმა, რომ ეს ორიენტირებული იყოს მათ შორის ჰაერის ხარისხის გაუმჯობესებაზე, სარეკრეაციო სივრცეების გაზრდაზე, საჯარო ტრანსპორტის გადახალისებაზე და სუფთა ტრანსპორტის განვითარებაზე. ეს არის ძალიან ამბიციური გეგმა, რომელიც დიახ. ბოლო შეკითხვა მინდა დაგისვათ წყლის რესურსების მართვა. როგორც მინისტრმა თქვა პრეზენტაციაზე, წყლის რესურსების სწორი მართვის პოლიტიკა უნდა ჩამოყალიბდეს. როგორ აპირებთ ამას? თუ შეგიძლიათ გითხრათ უფრო დეტალურად. დიახ, მოგახსენებთ, მნიშვნელოვანია, რომ არც ერთი სექტორის განვითარება ჩვენ არ შეიძლება ეკონომიკური სექტორის განვითარება დავგეგმოთ წყლის რესურსების გარეშე, იმიტომ რომ წყლის რესურსებს აქვს უმთავრესი მნიშვნელობა და წყლის რესურსების რაციონალურად გამოყენება ეკონომიკის განვითარებისთვის. ამ მიზნით ჩვენი მომდევნო წლების გეგმა არის, რომ ჩვენ სულად განვაახლოთ, სულად მთელი საქართველოსთვის განვაახლოთ ინფორმაცია წყლის რესურსების რაოდენობრივი მაჩვენებლების შესახებ, იმიტომ რომ ვიცით, რომ ძალიან რამოდენიმე ათეული წლების განმავლობაში ეს ინფორმაცია საქართველოში არ გაახლებულა და ჩვენ დავიწყეთ უკვე ამ მიმართულებით ძალიან აქტიური მუშაობა და საქართველოს მთელ ტერიტორიაზე დაინერგოს წყლის საუზო მართვის მიდგომა, რაც გულისხმობს იმას, რომ წყლის რესურსები გამოყენებული იქნეს რაციონალურად, სწორად, რომ ჩვენ თავიდან ავიცილოთ სამომავლო კონფლიქტები პოტენციურ წყალმოსარგებლებს შორის. იქნება ეს მრეწველობის სექტორი, იქნება ეს სოფლის მეურნეობა, თუ სხვა მიმართულებები, რომლებიც წყლის რესურსებზე არიან დამოკიდებული და იყენებენ აქტიურად. ამიტომ ეს არის ჩვენთვის ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი და სამწუხაროდ დღეს ჩვენი კანონმდებლობა, ჩვენი სტანდარტები არის მოძველებული ამ მიმართულებით და ჩვენი გეგმა არის, რომ სულად გადავიყვანოთ წყლის რესურსების მართვა ევროპულ მოთხოვნებზე და სტანდარტებზე, იმისთვის, რომ ვუზრუნველყოთ წყლის რაციონალური, სწორი და ადეკვატური გამოყენება. ძალიან დიდი მადლობა, ნინო თანდილაშვილი, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს. პორტუგალიის ქალაქ კოიმბრაში გამართულ ტანვარჯიშის მსოფლიო ფესტივალზე და მსოფლიო თასზე ბატუცის ხტომაში 4 ქართულმა სპორტსმენმა მიიღო მონაწილეობა. ახალგაზრდებსა და უფროსებს შორის მარიამ რაგიმოვმა და ანანო აფაქიძემ ვერცხლის მედლები მოიპოვეს. რაგიმოვმა მეორე კატეგორიის სინჯის მედალი 37 სპორტსმენს შორის მოიპოვა, ხოლო აფაქიძემ უფროს ასაკში მეორე ადგილზე გასვლა 35 სპორტსმენს შორის მოახერხა. ქართველი ტანვარჯიშეები ახლა მსოფლიო ჩემპიონატისთვის ემზადებიან, რომელიც ნოემბერში ბაქოში გაიმართება. შეჯიბრის წასვლის წინ მივიღე ტრავმა და ამის მიუხედავად ვერ ვარჯიშობდი და შეჯიბრზე რო ჩავედი, ყველანაირად შევიკრიბე, ვეცადე და გავაკეთე ჩემი მაქსიმუმი. კონკურენტები მყავდა ძლიერი, მსოფლიო ჩემპიონია და ევროპის ჩემპიონი. შეჯიბრისთვის მზად ვიყავი, წინასწარ შეჯიბრში ცოტა რთული ვარჯიში გამოვიტანე და საკმარისი იყო, რომ შევსულიყავი ფინალში და ფინალში ცოტა ადვილი ვარჯიში გავაკეთე და მეორე ადგილით დავიკავე. ჩვენმა დელეგაციამ როვიტყვან მაქსიმალურად კარგად იასპარეზა. ყველა სპორტსმენი, რომლებსაც დაემატებიან კიდევ რამოდენიმე, ნოემბერში მიიღებენ აზერბაიჯანის ქალაქ ბაქოში მსოფლიო ჩემპიონატზე დიდებსა და ახალგაზრდებში მონაწილეობას. ქრონიკა 17 საათზე დღეს ამით დასრულებულია. დღის ყველა სიახლეს შეგიძლიათ გაეცნოთ იმედი ნიუსჩიზე. ნახვამდის.